ქარელის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი საოკუპაციო ხაზის მიმდებარე სოფელ კნოლევში იმყოფებოდა, სადაც მრავალშვილიან ოჯახს დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა და სასურსათო პროდუქტი გადასცა. ამის შემდეგ კი გიორგი თოთლაძე ეგრეთ წოდებული საზღვრისპირა სოფელ კნოლევში ჯავახიშვილების ოჯახს ესტუმრა და დამდეგი შობა ახალი წელი სასურსათო პროდუქტით მიულოცა. დეპუტატი მათ შორის სხვადასხვა სოფლებშიც იმყოფებოდა, სადაც მრავალშვილიან და სოციალურად დაუცველად ოჯახს სახელწოდებათი გადასცა. Мы мида განსაკუთრებულად მეულოცო შობა ახალი წელი ჩვენ ოს დებს და ძმებს იმ ადამიანებს რომელი ადამიანებიც ისტორიის ძიმეწუთების გამო აღმოჩნდნენ მართულ ხლართების სიქით და მე ვუსურვებდი რომ სულ მალე დამდგარ იყოს ეს პერიოდი ამ მართულ ხლართების გარეშე გვეზე იმოს ერთად ჩვენი ქვეყნის ძლიერება და კეთილდღეობა. მადლობელი ვარ, რომ შევამოწმა ჩვენი დარდი გაიზიარა. როგორ რა გვიჭირდა, რა გვიხდა. რა ვიცი, უბრალოდ მადლობელი ვარ ძალიან დიდი. ბატონ გიორგისაც და ჩვენი გამგეობისაც. ვარ მრავალშვილიანი დედა, ყავს 4 შვილი. მოვიდა ბატონი გიორგი და მოგვართვა საჩუქარი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგის.